10-15 ადამიანი იქნება მობილიზებული, რომელსაც ექნება თავის კონკრეტული საქმე, ზოგი მიხედავს, მიაქცევს პლაკატებს, ყურადღებას, ზოგი დარიგებას მიაქცევს ყურადღებას, როცა შევალ სამებაში და პატრიარქის ერის აღსარება უნდა დარიგდეს. Უკვე მერვე ახალგაზრდები ერთი ლოზუნგის ირგვლივ ერთიანდებიან: მამული ენა სარწმუნოება. სამი საუნჯის საპატივცემულოდ 21 აპრილს სპორტის სასახლიდან სამების ტაძრამდე მსვლელობა მოეწყობა. მსვლელობის ორგანიზატორი არის მამა გიორგი ყიფშიძე, ხოლო ჩვენ ამ ეკლესიის სტიქაროსნები მას ვეხმარებით საორგანიზაციო საქმეებში. მსვლელობა დაიწყება 16 საათზე და დასრულდება 18 საათზე სამების აკადემიურ ტაძარში. ერთიანდებით მამული ენა სარწმუნოების გარშემო და ზოგადად ერთმანეთის გარშემო და განსაკუთრებით დიდი იმედი გვაქვს ახალგაზრდების, ჩვენი ასაკის ადამიანების, სტუდენტების, მოსწავლეების და იმის იმედი, რომ სრულიად თბილისის სკოლები, უნივერსიტეტები გავერთიანდებით. მსვლელობამდე რამდენიმე დღე დარჩა. მამა გიორგი ყიფშიძე აქციის ორგანიზატორებს ბოლო დავალებებს აძლევს. პატრიარქის სპორტის სახლიდან სამების ტაძრამდე გავივლით ერთსაც ერთობით. აგრეთვე გვაქვს ჩვენ სიტყვები გამოტანილი, საქართველოს გმირების სამშობლოა, ჩვენ ვართ შთამომავალი ჩვენი გმირის წინაპრების და ასე შემდეგ და სტუდენტებს აპირებენ ბანერების დაბეჭდვას. კარგი დღე იქნება იმ დღეს, ყველა ერთად ვიქნებით გაერთიანებული მთელი ქალაქი. 21 აპრილს დაგეგმილ ღონისძიებას სხვადასხვა უნივერსიტეტის სტუდენტებიც უერთდებიან. ისინი პატრიარქს 80 წლის იუბილეს მიულოცავენ და სურვილებს წერილობით გადასცემენ. ჩვენ გვაქვს ფაქტიურად ეს კვირა ორი დღე და კიდევ გვაქვს მთელი კვირა, იქეთ კვირა. ხო, რაც მალე იქნება, აი ორშაბათი, სამშაბათიდან SMS-ის სახითაც. ჩვენ გვაქვს ესე ვთქვათ წინა მოსამზადებელი პერიოდი, სადაც სხვადასხვა უნივერსიტეტების, საქართველოს უნივერსიტეტების წარმომადგენლებთან ერთად ვიმუშაობთ იმ საკითხზე, თუ რაც შეიძლება მეტმა ადამიანმა მიიღოს ამ მსვლელობაში მონაწილეობა. ახალგაზრდებს უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორე დალოცავს. მსვლელობაში მონაწილეობის მსურველებს კვირას 4 საათზე სპორტის სასახლესთან ელოდებიან.